გამარჯობა, BMD-ის გუნდი წარმოგიდგენ საქმის კურსს, რომელსაც ბექაბაციკაძე გაუძღვება 14 საათზე ბორჯომის ქარხნის გაფიცული თანამშრომლები ბორჯომის ნომერ 1-ი ქარხნიდან ბორჯომის ნომერ 2-ე ქარხნამდე საპროტესტო მსვლელობას გამართავენ. აგრარულ მეურნეობაში ვაჭრობასა და მრეწველობაში დასაქმებულთა პროფესიული კავშირის ინფორმაციით მსვლელობას ბორჯომის მოსახლეობა შეუერთდება. კომპანია კონტაქტზე არ გამოდის, მოლაპარაკება კომპანიასა და დასაქმებულებს შორის არ შედგა. მათ ჰქონდათ სურვილი, რომ მოლაპარაკებები პროფკავშირების გარეშე ეწარმოებინათ, მაგრამ გაფიცულები ამას არ დათანხმდნენ. უთხრა BMG-ს აგრარულ მეურნეობაში ვაჭრობასა და მრეწველობაში დასაქმებულთა პროფესიული კავშირის თავმჯდომარე გიორგი დიასამიძემ. შეგახსენებთ, რომ 18 მაისს ბორჯომის ნომერ 1-ი და ნომერ 2-ე ჩამომსხმელი ქარხნის თანამშრომლები ხელფასის მომატებასა და სამუშაო პირობების გაუმჯობესების მოთხოვნით გაიფიცნენ. რაც შეეხება IT-ის ბორჯომის საქართველოს პოზიციას, მათი განცხადებით, გაფიცვის შედეგად კომპანიამ ორივე ქარხნის მუშაობა დროებით შეაჩერა. 19 მაისს ადმინისტრაციაში განმარტავენ, რომ კომპანია IT-ის ბორჯომის საქართველოს სრულ მზადყოფნაშია, ნებისმიერ დროს განაახლოს მის საკუთრებაში მყოფი ქარხნების მუშაობა. ექვსას 50-დან 1300 ლარამდე ხელფასის მატებას ითხოვენ კომპანია ნაბეღლავის თანამშრომლების. ნაბეღლავის დისტრიბუტორები დღეს გაიფიცნენ, პროტესტში 70-მდე თანამშრომელია ჩართული. გაფიცულები ხელფასების მომატებას და ასევე სამუშაო პირობების გაუმჯობესებას ითხოვენ. მათი ცნობით, მენეჯმენტთან კომუნიკაცია ჰქონდა და დაპირება მიიღეს, რომ მოთხოვნებს დაუკმაყოფილებდნენ, თუმცა არაფერი შეიცვალა. BMG თემაზე კომპანიას დაუკავშირდება. დამატებით დეტალებს bm.gz-ზე წაიკითხავთ და საქმის კურსის აღმოს ეთერში შემოგთავაზებთ. 2021 წლის პირველ კვარტალში საქართველოს უმუშევრობის დონე 31.9%-ამდე გაიზარდა. ამის შესახებ სტატისტიკის მიერ გამოქვეყნებული ანგარიშთან ირკვევა, წინა კვარტალთან შედარებით უმუშევრობის დონე 1.2%-ით, ერთი წლის წინ არსებულ მაჩვენებელთან შედარებით კი უმუშევრობა 3.6%-ით გაიზარდა. საქსტატის თანახმად, უმუშევრობის ზრდასთან ერთად ეკონომიკურად აქტიური მოსახლეობის წილი შემცირებულია. 2021 წლის პირველ კვარტალში სამუშაო ძალამ შრომის უნარიანი ასაკის მოსახლეობის 48.3%-ი შეადგინა, რაც წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით 3%-ით ნაკლებია, ხოლო დასაქმების დონე შემცირებულია 4.2%-ით და 37.7%-ით შეადგეს. 2021 წლის პირველ კვარტალში უმუშევრობის დონე საქალაქო დასახლებებში წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით გაზრდილია 5.7%-ით, ხოლო სასოფლო დასახლებებში 0.4%-ით, ნათქვამია საქსტატის ანგარიში. ისევ უმუშევრობა და მისი წლიური შედეგები. 2020 წელს საქართველოში უმუშევრობის დონე 0.9%-ით 18.5%-ამდე გაიზარდა. უმუშევრობის დონის განხილვა ასაკობრივ ჭრილში გვიჩვენებს, რომ უმუშევრობის დონე ყველაზე მაღალი ახალგაზრდებშია, განსაკუთრებით 15-19 წლის ასაკობრივ კატეგორიაში, სადაც უმუშევრობის დონე 43.9%-ია. საყურადღებოა ასევე განათლების, დასაქმებისა და ტრენინგების მიღმა ყოფი ახალგაზრდების რაოდენობაც. ახდება ახალგაზრდების დასაქმების კუთხით შრომის ბაზარზე და არსებობს თუ არა ახალგაზრდათაობის დასაქმების ხელშეწყობის რეალური პროგრამები. ნახოთ ჩვენი სიუჟეტი. ახალგაზრდების უმუშევრობა წლების განმავლობაში მწვავე პრობლემად რჩება. ამასვე ამტკიცებს ოფიციალური სტატისტიკაც. დაუსაქმებელი ახალგაზრდების რაოდენობა ქვეყანაში მნიშვნელოვნად აღემატება 30 წელს ზემოთ ასაკის მოსახლეობის უმუშევრობის დონეს. განსაკუთრებით საყურადღებოა განათლების, დასაქმების და ტრენინგების მიღმა მყოფი ახალგაზრდების რაოდენობა. რაც გაეროს ახალგაზრდობის საკითხებზე მომუშავე ჯგუფის შეფასებით, ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში ახალგაზრდობის დაახლოებით 1/3 წარმოადგენს და თითქმის არ უმჯობესდება. დასაქმების ხელშეწყობის შესახებ თემატური მოკვლევა რამდენიმე თვის წინ პარლამენტის სპორტისა და ახალგაზრდულ საქმეთა კომიტეტმა ჩაატარა. მათი მხრიდან უმუშევრობის მაღალი დონის ძირეული განმაპირობებელი ფაქტორი შრომის ბაზარზე მოთხოვნილ და მიწოდებულ უნარებს შორის არსებული შეუსაბამობაა. დასაქმებულები ხშირად იმას ითხოვენ, რასაც სამუშაოს მაძიებელი აპლიკანტები ვერ აკმაყოფილებენ. გამოწვევებად სახელდება სტაჟირების სუსტი პრაქტიკა, კერძო დასაქმების სერვისების სიმცირე, რასაც ახალგაზრდებიც საუბრობენ. თითოეულ დასაქმებულს აქვს მოთხოვნა, რომ დასაქმებული პირი იყოს მრავალ გამოცდილი, ქონდეს გავლილი სხვადასხვა კურსები, ასევე არის ძალიან დიდი სტაჟიორობის პერიოდიც, რაც ძალიან რთულია, რა თქმა უნდა, დღევანდელობაში. არარეალურად გამოცდილებას ითხოვენ ისეც, რასაც 19 წლის ადამიანი ან 20 წლის ადამიანი ფიზიკურად 3 წლის გამოცდილებას ვერ მიიღებს.
პანდემიამ შრომის ბაზარიც შეცვალა. გარდა იმისა, რომ პანდემიის გამო ძალიან ბევრი ადამიანი უმუშევარი დარჩა, შემცირდა ვაკანსიები როგორც სამუშაო, ისე სტაჟირების პროგრამებზე. დასაქმების სააგენტო HR-ის რეგიონალური მენეჯერი ბაზრის ტენდენციებზე საუბრისას აღნიშნავს, რომ გასულ წელს ჯამურად ვაკანსიების 40%-იანი შემცირება დაფიქსირდა. არსებული ვაკანსიებიდან კი მცირე პროცენტია ისეთი, სადაც დამსაქმებელი აპლიკანტის გამოცდილებას არ ითხოვს. რაც შეეხება სტაჟირებას, აქაც პანდემიის გავლენით ახალგაზრდებს დიდი არჩევანის საშუალება არ აქვთ. ჯამური ვაკანსიების მხოლოდ 6%-ია მსგავსი ტიპის განცხადებები, სადაც კონკრეტულად არის მითითებული, რომ არ ითხოვენ გამოცდილებას. თუმცა არის შემთხვევები, როდესაც უწერიათ პირობითად, თქვა, რომ ითხოვენ ცირეთ გამოცდილებას, მაგრამ აინც აღავთ სამსახურში და თვითონ, ასე ვთქვათ, ასწავლიან და ასაქმებენ საბოლოო ჯამში. რაც შეეხება სტაჟირებას, ამაზე გავუსმო ხაზს, დღესდღეობით მხოლოდ 3%-ია განცხადებული ვაკანსიების სტაჟირება, როგორც ესეთი. წინა წლებთან შედარებით, ახლა 2020 წელს გამოვტოვებ წინა წლებს გულისხმობ პანდემიამდე, ზაფხულის პერიოდში ცოტა მეტი ვაკანსია იყო ხოლმე სტაჟირების მიმართულებით, დაახლოებით 5-6% იყო ხოლმე ჯამში. მიუხედავად იმისა, რომ ახალგაზრდებს ხშირ შემთხვევაში ანაზღაურებად სტაჟირების პროგრამებში მონაწილეობა ძალიან მცირე დროით ხშირად მხოლოდ რამდენიმე კვირით უწევთ, არსებობენ საერთაშორისო კომპანიები, სადაც ახალგაზრდებს გრძელვადიანი ანაზღაურებადი სტაჟირების გავლა შეუძლიათ. ამ ხრივ შეიძლება ითქვას სამაგალითოა ფილიპ მორის საქართველო, რომელსაც ამ ეტაპზე სტუდენტებისა და კურსდამთავრებულებისათვის საინტერესო შეთავაზება აქვს. ფილიპ მორისი 6-თვიან ანაზღაურებად სტაჟირებას სთავაზობს სტუდენტებს. ფიქრობ, ეს უნიკალური შესაძლებლობა ახალგაზრდებისათვის გახდნენ ფილიპ მორისის გლობალური ქსელის წევრები, რომელიც აერთიანებს 75 000-მდე თანამშრომელს საერთო მიზნის ირგვლივ, შექმნან თამბაქოს კვამლისაგან თავისუფალი მომავალი. სტაჟირების ფარგლებში სტუდენტებს, ახალგაზრდებს შესაძლებლობა ექნებათ მონაწილეობა მიიღონ სხვადასხვა მულტიფუნქციურ პროექტებში, მიიღონ ცოდნა და გამოცდილება ტოპ დამსაქმებელ კომპანიაში და ასევე მიიღონ ეს გამოცდილება საერთაშორისო გუნდთან ერთად. ფილიპ მორის საქართველოს სტაჟირების პროგრამა არაერთმა სტუდენტმა გაიარა. პროგრამის წარმატებით დასრულების შემდეგ კი რამდენიმე მათგანი უკვე კომპანიის გუნდის წევრია. ფილიპ მორის მუშაობა ძალიან დიდ გამოცდილებას მაძლევს. მაგალითად, ამ მომენტში ჩართული ვარ ერთ-ერთ ძალიან საინტერესო გლობალურ პროექტში, რომლის ფარგლებშიც აქტიურად მაქვს კომუნიკაცია ჩემს უცხოელ კოლეგებთან შვეიცარიიდან, უკრაინიდან და მათთან კომუნიკაცია ძალიან მეხმარება პროფესიულად განვითარებაში და ასევე ჩემს სამუშაო პროცესსაც საკმაოდ მრავალფეროვანს ხდის და სასიამოვნოსაც. შესაბამისად, ჩემი პირადი გამოცდილებიდან გამომდინარე, ძალიან მინდა, რომ ყველა სურჩიო აუცილებლად გამოიყენონ ეს შესაძლებლობა და შეეცადონ გახდნენ ჩვენი გუნდის ახალი წევრები. საზოგადოებაში ზოგადად არის იმის აღქმა, რომ სტაჟიორებს ევალებათ შედარებით უფრო მიკრო საქმეების კეთება, როგორიც არის რაღაცების დაბეჭდვა, ფურცლების აკინძვა და ასე შემდეგ. მაგრამ ფილიპ მორისი უკვე 10 თვეა რაც ვარ და ამ 10 თვის განმავლობაში ძალიან ბევრ პროექტში ვიყავი ჩართული, რომელიც კროსფუნქციონალური გუნდებისგან შედგებოდა და ასევე ჩემი პროექტის მქონია განვახორციელე, რამაც ძალიან დიდი შესაძლებლობა მომცა, რომ განვითარებულიყავი როგორც კარიერულად, ისე პიროვნულად. ფილიპ მორისი ინოვაციურ მიდგომებს ეყენებს სხვადასხვა მიმართულებით. ყოველწლიურად 1000-მდე ახალგაზრდა მონაწილეობას იღებს ჩვენს მიერ გამოცხადებულ სტაჟირების პროგრამაში. აპლიკანტთა მზარდი რაოდენობის მიუხედავად, უკლებლივ ყველა მონაწილეს უბრუნდებით უკავშირით და ამაში გვეხმარება ხელოვნური ინტელექტი, რომელსაც ვიყენებთ კანდიდატთა შერჩევის პროცესში. დამეთანხმებით, ეს ინოვაციურია ბაზარზე. უახლოეს მომავალში გეგმავთ ახალ პროექტს, ამ პროექტის დაანონსება მოხდება უახლოეს მომავალში. ამ ეტაპზე ის გაზიარებად შემიძლია არის ის, რომ ეს პროექტიც იქნება ახალგაზრდებისთვის და იქნება დაკავშირებული ინოვაციებთან და ტექნოლოგიებთან. ახალგაზრდებში უმუშევრობის დონის შემცირება ხელისუფლების ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტია, რომელიც გაწერილია როგორც 2020-30 წლების ახალგაზრდული პოლიტიკის კონცეფციაში, ისე 2021-24 წლების სამთავრობო პროგრამაში. ცხადია, ამ ნაწილში კერძო სექტორის აქტიურობასაც დიდი მნიშვნელობა აქვს. არსებული მოცემულობა კი უმოქმედობის საშუალებას ნამდვილად არიძლევა. 43.9%. ეს რიცხვი გასული წლის მდგომარეობით ახალგაზრდებში უმუშევრობის ყველაზე მაღალ დონეს აჩვენებს. და გამოშვების ბოლოს კიდევ ერთი ამბავი საბურავების დისტრიბუტორებისთვის დამატებითი ვალდებულება 2022 წლის ზაფხულში ამოქმედდება, აღნიშნულ მთავრობის დადგენილება ითვალისწინებს საუბარი რეგულაციაზე, რომლითაც
საბურავების დისტრიბუტორები ვალდებულნი არიან ბაზარზე არ განათავსონ ისეთი მწარმოებლების მიერ მოწოდებული პროდუქტები, რომლებიც არ არიან რეგისტრირებული მწარმოებლის გაფართოებული ვალდებულების რეესტრში და არ არიან ამ ორგანიზაციის წევრები. აღნიშნული ვალდებულება საბურავების დისტრიბუტორებს 2022 წლის 1 ივლისიდან გაუჩნდებათ, ხოლო 2022 წლის 1 ივნისამდე საბურავების ყველა მწარმოებელი ვალდებულია გაიაროს რეგისტრაცია მწარმოებლის გაფართოებული ვალდებულების რეესტრში და შეიტანოს ადგენლებით გათვალისწინებული ინფორმაცია. საქმის კურსი ამით დასრულებულია. წინგელი დღის ამბები 14 საათზე ნახვამდის.